გაზაფხული ალბათ ყველა ადამიანის ცხოვრებაში რაღაც განსაკუთრებულ სიახლესთან, მოლოდინებთან, გეგმებთან არის დაკავშირებული და არც მე ვარ გამონაკლისი, ჩემთვისაც ასეა, რა თქმა უნდა, თითქოს უფრო მეტად ზრუნავ საკუთარ თავზე, თუმცა უფრო მნიშვნელოვანი გახდა გაზაფხული, რაც დედა გავხდი, რაც ბავშვი არის ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რომ რაღაცნაირად მგონია, რომ უფრო ნაყოფიერად ატარებ მასთან ერთად დროს. გადიხარ ბუნებაში, ერთობი უფრო გარეთ სივრცეში, თამაშობთ ერთად და მასთან გატარებული დრო ბევრად უფრო ნაყოფიერი არის ამ დროს. გაზაფხულმა რადიკალურად შეცვალა ჩვენი ცხოვრება, იმიტომ რომ დღე მოიმატა პირველ რიგში და ეხლა მე და ნიკოლას გვეხმარება იმაში, რომ ეზოში ჩავიდეთ, ბურთთან ვითამაშოთ და ჩემ საქმეშიც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბავშვები ბევრად უფრო მოტივირებულები არიან და ბევრად მეტი საშუალება აქვთ, რომ აკეთოთ ის საქმე, რომელიც უყვართ. გაზაფხული არის პერიოდი, როცა ზრუნავ საკუთარ თავზე, მეგობრებზე, გარშემომყოფებზე, ოჯახის წევრებზე კიდევ უფრო მეტად და სამყაროც თითქოს ისეთივე მწვანე, ფერადი და ბედნიერი ხდება შენს გარშემო, როგორც ზუსტად ბუნება იღვიძებს და ხდება ხოლმე ამ სეზონზე.